Ეს არის ნენსკას ჰიდროელექტროსადგური, რომლის საინვესტიციო მოცულობა 600 მილიონ დოლარს აღემატება. Ეს არის 210 მეგავატის ჰიდროელექტროსადგური. Პრაქტიკულად აქ ინტერესი გვაქვს გამოხატული ინვესტორის, ეს არის კორეული წყლის კომპანია K-Water-ი. Დღეს ეს პროექტი იქნა განხილული, მისი დეტალები იქნა გაანალიზებული და დაგვევალა, რომ მომდენო სამი თვის განმავლობაში მოამზადოთ ხელშეკრულებები უკვე სამთავრობო დონეზე და სამტკიცებლად. Ეს იმას ნიშნავს, რომ წლის ბოლომდე ჩვენ სამშენებლო სამუშაოებს, გზის სამუშაოებს გავაგრძელებთ, ხოლო მომავალ წლის გაზაფხულიდან უკვე ინვესტორი დაიწყებს სამობილიზაციო სამუშაოებს და ჰესის მშენებლობას პრაქტიკულად 2020 წლისათვის, წლის ბოლოსათვის ეს იქნება მზად, იმისათვის, რომ შეუერთდეს საქართველოს ელექტროსისტემას.